ეთერში რუბრიკა კი ანა არა გჯერა სიყვარულის რომელიც უსასრულოა. კი ბატონო. სიყვარულში თავი თუ დაგიკარგავს? კი, აბა რა თქმა უნდა. ამ ბოლო პერიოდში რას დაკარგე თუნანობ ამის შესახებ? არა. არა დაკარგე. არ ვიცი. საყოველ ადამიანს ღალაც თუ აპატიებ? ღალაც გააჩნია. შენ თავზე გაგიგია? რა? რა? აი ბოლო პერიოდში რა გაიგე ისეთი? კეიფი უყვარს ხო? აა კეიფი და მოხენა. სამართლიანი კრიტიკისთვის, ან უბრალოდ კრიტიკისთვის შეგიგინებია თუ არა? არა. სამართლიანი კრიტიკა ყოველთვის მისაღებია. მისაღებია და არ არის საწყენი შეფასება. არ არის საწყენი. ქალის მოხიბლა მარტივად გამოგდის? არ ვიცი. აა კაც თუ უცდია შენი შებმა? არა, რა თქმა უნდა, არა. შენი სიმღერები შენ თვითონ თუ მოგწონს? კი. გიფიქრია თუ არა, მომღერლობა შენი საქმე არ არის? არა. მათხოვრისთვის სხვის დასანახად თანხა თუ მიგიცია? არა. ფულის გამო ვინმეს მეგობარი თუ გამختارხარ? არა. შური როდესმე გაგჩენია ვინმეს მიმართ? არა. ბოდიში ზრდილობის გამო თუ მოგიხდია? არა, ბოდიში თუ იხდი, უნდა მოიხატო ზილოვის. როგორ ფიქრობ, დაკარგული ზაბრუნება ღირს თუ არა? გაჩენია და დაკარგა. ღამე რომ დაწვები, გიფიქრია, აბა მე დღეს ვის რა ვარგეო? არ ზოგადად, როდესაც დღე დასრულდება, აუცილებ ჩემი აზრით, უნდა იფიქრო, რომ აი იმ დღეს რა მოხდა შენთვის და რამე შეიძლება მნიშვნელოვანი რა იყო. ხო, რა იყო, რომ შეიძლება რომ მეორეთ არ გაიმეორო, თუნდა შეცდომა. რამე ვინმეს და მოგივიდე შეცდომა, ან ვინმეს აწყენი და რაღაც. რა თქმა უნდა, მე მგონი რომ სწორი არის ეს, რომ უნდა რამე დაფიქრდე ყოველივე ამაზე. ფონოგრამაზე ხშირად გიმღერია? ანუ ფონოგრამა? პლუსი. ცხოვრების ახლიდან დაწყების შანსი რომ მქონდეს, ისევ მომღერალი იქნები? კი. უფრო ადრე დავიწყებდი. უფრო ადრე? და არა, 4 წლის წინ. არა, 4 წლის. ნუ 4 წლის წინ უფრო გააქტიურდი საქართველოში, ასე ვთქვა. 24 წლის ვიყავი რო დავიწყე, 24 წლის და უფრო მე მგონი აი უფრო 18 წლიდან უფრო სერიოზულად მოგიდებდი. თუმცა აქტიურობა თავად აღნიშნე რა 4 წლის წინ. უფრო აქტიურად 2008-ში პირველი სიმღერა დავაპრემიერეთ, მე უკვე ისე მომიწია წასვლა. და მე 5 წელი რას დავბრუნდი და უკვე 4 წელია რაც უკვე აი აღარ შეიძლება აქტიურობა ასე ვქო და ჩვენი თუნდაც ხშირი სტუმარი ხარ რადიო არ დაიდარდოს. მადლობა. ეთერში იყო რუბრიკა კი ან არა.